ხო და აი ამ მონაწერში ლომბარდმა ამ მონაწერი ხომ ისაკნა მოგცა რომ რაები გაქვს ჩაბარებული ის ამ მონაწერი ხომ გაქვს შენ? აი ამ მონაწერი ჭირდება რომ შეხედოს და მაგერმა დანარჩენის ფასი იციან რამდენი რა გრამია, რამდენი რა არის, მაგერმა ზეპირად იციან და მაგითი ხო. აი ამ მონაწერი მეიტანე, მე დავრეკ ოქროს ბირჟაზე, მე იქ ოქროს ბირჟაზე მიხვალ, ჩემი და დაგხდება და იმ მოგაქცევს ყურადღებას. ტელეფონში? ხო, კაი, хорошо. გადმომიგდე და გადავგზავნე, კაი. всё. ოკეი, ოკეი. აი. ე გავდომომით. ქალაქს რომ აცილდეს იტევი, ძალიან ბევრი მანქანები მე ქვეყანა მოდიან. აბა რა არის ამათა, მანქანები გადავლებს. შენ ახლა რა მითხარი, იცი? ხო. რომელ ადგილას მახვიდაოში? მახვიდაოში ვარ და მერე გავარ გარაზში, ახალშენში და შევატარ. მახვიდაურია თუ არის შესაძლებელი ქალაქში? არა. ახალშენიდან. ახლა შემოხვალ ახალშენამდე უნდა იარაღ. კი, მართლა. გასასწავლ. ყარაბაღში საიდან ჩადის? ახალშენიდან? ახალშენიდან. მეურნეობის ქვეშ რომ გეიარდა ხიდს გეიარო. ხო. ხიდს. ხო. ის უნდა გეიარო აუცილებლად. ის უნდა გეიარო, ახლა უყურე ახლა გვირაბში. გავართ და გვირაბის მერეა მაგ. სასასლო. გვირაბის შემდეგ. კი ბატონო. უბრალოდ არ ვყოფილი ვარ და მაინტერესებს. ვითხარი, ახლა აგერ დრო გამეიყენე. აა. არა მე არ დაგჭირდება. ეხლა დაგბირდე გასაიმოდ მეთქი. ხო. აი თუ გინდა მახინჯაებში შევდეთ და ჩამოვიდეთ. არ მაქვს პრობლემა. თუ არ გეჩქარებ. მაგასაიმოდ. არ მინდა. არა. აი ქალაქში რომ უნდა ჩახვიდე აქედან და იმის მერე სადაა? იმის მერე ორთაბათუმში. 64. ახლა არის ჩასასვლელი გარადომში და მერე არის ორთაბათუმში რა. ეს ახლა რომ ამ ხიდს გევიარ. ხო. ხიდს იმის წყალი რომ არის. გვირაბია ეს, გვირაბი. აგერ აგვირა. ხო. ახლა რომ მიყვანს ხიდზე, ხო? ამას რომ გევიართ, მერე ჩავდივართ იქამდე. აგვია, ახალშენში. სადა? ახალშენში. ეს გარადოქში არ არის შესაძლებელი. გარადოქში და ახალშენიდან შეხვალ გარადოქში და ახალშენი სადაა და გარადოქი სადაა? ახალშენის მერე გარადოქის მერე ახალშენი არაა? მეურნეობა გარადოქია, მერე ახალშენის მეურნეობა. ეს ხიდი ახლა გამოყვანს. წყალზე გადავა. თუ ხიდი ხო? თუ არა. ახლა სად გავედით? ახლა აქ ხიდი არ არის. აქ ხიდი არაა. ხიდი არ არის აქ? არა, აი აგე პატარა ხიდი არის, კი. ეს აქ გზამ რომ მიდის ახალშენში ის გზა. ეს ხიდი აგერე. გევეთ ხიდზე. ეს კიდევია ჩემი გაკეთებული, აი. არ მინდა შენი გაკეთებული. ეს მოაჯირები რაც ხიდი სადა? ხიდზე ვართ ახლა. აი ღელე სადა? ღელე რომელი ღელე? აი ხიდი ხო ღელეს კი. რომელი ღელეს კი? ღელე არა გვაქვს სახლება, პატარა ჭიჭკოა მაგა. აგერ კიდეა ღელე იგი. მირაბი, არის. და მაინც იმხელა პრობლემია ქალაქში. ხიდი გაგვია. ეხლა ვარ ახალშენში, ახალშენში? ხო. რომელ ადგილას? გააჩერე. არც ხანაში ვარ. რომელ ადგილას ვარ? აი, ზიაზიას გააჩერე რა შეიძლება. რა ვთქვა, გააჩერე რა. ეს ახლა სადაა ახალშენი? ახლა ჩავდივარ აგერე ახალშენში, შევიდე? ახალშენში. აა, ჩავდივარ აგერე შესასვლელი ახალშენში, აი. ესაა, ესე იგი ახალშენი. ასე წავალ. ეს ახალშენი სად გევედით ახლა? ასაწყისში ახალშენის და მეურნეობის მერე მოდის ეს და ეს ტერიტორია უკვე ახალშენია. აა, უყურე. კულტურის სახლი სადაა თუ ახალშენი? აი ეს კულტურის სახლი. ახალშენში რა ეს კულტურის სახლი? ეს გზა რომ რა გზაა? ეს გარატოგის თავი მეურნეობა. ახლა ჩვენ მეურნეობაში ვართ. ახლა ვართ მეურნეობაში. ახალშენის მეურნეობაში და ახლა ცოტა ხანში შევარ გარატოგში. აი ესე ხიდის ქვეშ გავზოლით აგერ. კაცი იქიდან რომ მოდის რაფერ უნდა იხდეს რომ ქალაქს რომ ავცდე ის თუ გელევნები ისრები და ეგენი არის და ა ისრები ისრენი არის რა ქვია იმას ნაკები ავტობანზე აქ იყოს ნაკები არის ახლა უყურე აქ არის არკა შესასვლელი გარატოგიდან მეურნეობაში რომ შედიხარ არკა ხომ გახსოვს უყურე ესე იგი ის აჰა ახალშენის მეურნეობა აქა? ხო. შესასვლელი? ეს უკვე გარადოგია. აგერ არის მეურნეობის არკა, აგერ ხედავ? აგერ. ახლა უკვე შედივარ გარადოგში. არა, აქედან ეს გარადოგის მონაკვეთი გედეიტვირთა. ო, მაგრამ ამ ხიდმა გადატვირთა რა. ო, აქეთ წამევიდე მანქანა. ამ ხიდმა გადატვირთა სერიოზულად. ახლა ჩვენ მივდივართ შენს ოფისში, ხო? ოკეი, შენს ოფისში ახლა ჩვენ წევიდეთ. მაიკოვსკის. მაიკოვსკით არა. წევიდე. ბარცხანიდან. საცობი არ იქნება. მოდი ბარცხანიდან. ეს ბარცხანიდან. ა? ეს ხიდი ხო? ეგ საცობია, იმხელა ჯობია ბარცხანიდან წევიდე. აქ ვაენიში იყო აქ. ვაენი ჩასდი და ხიდი იყო. ხიდი აქ, ხიდზე ვართ ახლა. ა ხიდზე. ხო. ძველი ბათუმი ზეპირად ვიცი, აი ახლები რაც დავიდა. აი რა აი ვერ ვიხდები რა ხდება. აგენა წავალ პირდაპირ მოხდებით. აი გზები კი არ გაასწორე, აი ხიბაკუგით არ დაპირებს. აი 1000 გადას. გავაკეთე ბიჭო პირდაპირ გზა. იგერ შესასვლელი. აგერვე ვერ მიხდები. საქავრობა გააკეთე და ბალოტი და ჭაობი იყო და ნახე მაგრად გააკეთე საქავრობა გაალამაზენ, რაღაც შენობები ააშენენ. შენ ახლა გავდივარ ბარცხანაში. ხო და ბარცხანიდან გადავალ ჯობია ჯერ ეს მიდე. რუსთაველი მალე მოხვდები ჩემთან. რუსთაველი გახსნილია? შენამდე გახსნილია და შენს ქვეით ეგია დაკეტილია. რამდენ ხან დარჩი ახლა შენ ჩემთან?